Tepshebis daghadagheba dghes telekompaniya Maestrom parlamentis shenobis in gaaprotesta Maestros khemdzvoneloba khelisuflebas faktebis falsifikatsiashi adanashaulebs gamodziebis mier gavtselebul kadrebshi chans tepshebi tsartselit Global Contact Consultingi tumtsa rodis da sad aris gadaghebuli es masala gaurkvelia. Aktsias dghes solidaroba arasamtarobo sektorma da sva media sashualebebmats gamouchades. Maestro, ჟურნალისტები 15 საათიან გამოშვებაში თავად იყვნენ ახალი ამბების მონაწილეები. პირდაპირ ეთერში გასული განსხვავებული ფორმატით ტელეკომპანიამ ხელისუფლებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების ყურადღების მიქცევა სცადა. მოგოცით მუშაობის შესაძლებლობა, მოხსენით ყადაღა, დაუშვით მაესტრო ყველა ოჯახში. ჩვენთვის წართმეული, თქვენ მაინც დაარიგეთ. ჟურნალისტებისთვის არადამაჯერებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული მასალა, რომელშიც უწყების მტკიცებით ჩანს, რომ თურქეთიდან გამოგზავნილი ტვირთი არა მაესტროს, არამედ Global Contact Consulting-ს ეკუთვნოდა. არაფერს არ შეიძლება, რომ მაესტრო მეტყეათი ინფოცხრად მსგავსი ტიპის თავისუფალი დამოუკიდებელი სეგმენტები შეიზღუდოს. მე აღვიქვამოს როგორც პირდაპირ ცენზურა. უნდა გამოიყოს ჩვენმა პროტესტმა შედეგი, რადგან ის ინფორმაცია, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და რასაც ჩვენ ვაშუქებთ, ვიქრომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული საზოგადოების დიდი ნაწილისთვის. ხელისუფლება განსხვავებულ აზრს დევნის მაესტროზე მორიგიზეწულად სწორედ ამას უკავშირდება. ასეთი იყო მედია საშუალებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთა მოსაზრება, რომლებმაც კერძო ტელეკომპანია სოლიდარობა გამოუცხადეს. ვერც პროკურატურამ და ვერც სასამართლოს იმ განჩინებებით, რითაც დაყადაღდა მაესტროს და გლობალის ანტენები, არ არის მითითებული სათანადო სამართლებრივი საფუძველი აღნიშნული იურიდიული პროცესუალური მოქმედების განსახორციელებად. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ისე როგორც პროკურატურის ეს მიმართ არის დაუსაბუთებელი. ხარში უნდა დაუდგეს საზოგადოებამ მსგავსი აქციებით, რომ ხმა მივაწვდინოთ, ხმა მიაწვდინოს საზოგადოებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს, დასავლეთს, რომ მათ ამ თვალსაზრისით მოახდინონ ხელისუფლებაზე ზეწოლა, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი პრობლემები ან არსებული პრობლემები გადაიჭრას. პროტესტის გარდა მაესტრო ყადაღის მოსახსნელად სამართლებრივი გზითაც იბრძვის. ტელეკომპანიის ადვოკატმა პირველი ინსტანციის განჩინება სააპელაციო სასამართლოში 12 ივლისს გაასაჩივრა.